გიფიქრია რას აფრთხეცვის ხელოვნური ინტელექტი დღეს კომპანიებისთვის და როგორ იყენებენ მას კიბერდამნაშავეები. კიბერუსაფრთხოება ყველასთვის ნაცნობი სიტყვაა, მაგრამ არ ვთვლით, რომ შეიძლება ჩვენ გვჭირდებოდეს. AI-ის დახმარებით ქმნია ფიშინგ შეტყობინებებს, იმიტირებულ დავალებებს და უკვე რთული ხდება სიმართლე და თაღლითობა ერთმანეთისგან გაარჩივა. მაგალითად, თქვენთვის ნაცნობი კომპანიებიდან მოდის შეტყობინებები საბანკო მისამართების ცვლილებაზე ან ლოჯისტიკასთან დაკავშირებულ პრობლემები, რომელსაც საბოლოოდ საბანკო რეკვიზიტების ცვლილებასთან მივყავართ. ასევე აგენერირებენ მავნე კოდს, რომელსაც უკვე ტრადიციული ანტივირუსები ვეღარ სპოულობენ. შედეგად იკარგება კონფიდენციალური ინფორმაცია, თანხები, რეპუტაცია და ყველაზე ცუდი ამაში ის არის, რომ მგონია ჩვენ არ დაგვემართება არა და ეს შეიძლება ნებისმიერ დროს მოხდეს. საბედნიეროდ არსებობს გამოსავალი. CrowdStrike არის cloud-ზე დაფუძნებული სისტემა, რომელსაც უკვე საკუთარი ხელოვნური ინტელექტი გაარჩინა და მას შენთვის სასარგებლოდ იყენებს. მისი XDR გადაწყვეტილება ასკანერებს კომპიუტერებს, სერვერებს, ელ-ფოსტას და მთელ შენს ინფრასტრუქტურას და აღმოფხვის შეცდომას მანამ სანამ რამე მოხდება და ზიანი მოგაყენებს. ეს ნიშნავს რეალურ დაცვას, სწრაფ რეაგირებას და თავისუფლებას, რომ ორიენტირდე ბიზნესზე და არ იყო უბრალოდ კიბერშეტევების სტატისტიკის ნაწილი. ახლა ადრო გამოიჩინო წინდახედულობა. დაგვიკავშირდი და ერთად ავარჩიოთ შენ კომპანიაზე მორგებული CrowdStrike-ის გადაწყვეტილება.